კარგი, მოდი ახლა დავუბრუნდეთ იმას, ასეც თავიდან ვსაუბრობდით. ამებს გავშლი და გვინდა გავაკეთოთ რაღაცა ესეთი, დაიწონა, თუ დაიწონა, თუ აიწონა, რაც არის. მოდი შემოვიტან იგივე ობიექტებს, რაც აქ მაქვს. ამ შემთხვევაში აქ მქონდა აქ ვაწვევი კუბი, ამას გვერდით გავწევ მაინც. და მეორე ობიექტი მაქვს ეს ქონი. როგორც ახლა ვხედავ, ეს ობიექტი მაქვს ოდნავ მაღლა, თითქოს ზედაპირზე არის იატაკზე არის გასწორებული, ესე ვთქვათ, თითქოს. და როგორც თავიდან მოგითხარით, ნებისმიერ ობიექტი რაც ემატება, აი ამასაც და ამასაც გააჩნია შუაში ეს ცენტრი, origin და დაემატა შემდეგნაირად. შემიძლია ხა ეს ავწიო, ვთქვათ მაღლა, აი ესე დავაყენო ვთქვათ ერთზე, რომ გასწორდეს ზედაპირზე, ესე ვთქვათ. მაგრამ მოდი ეს რამე ვქნათ. როცა ობიექტი ახალი შემომაქვს, იცენტრება აი ამ კურსორზე და ესეთ რამეს ვიზამ ახლა. edit mode-ში შევალ, ამას ავირჩევ, edit mode-ში შევალ. გადავიყვან ამას აი ამაზე, მთლიანი ეს სივრცე მოვნიშნო და ახლა დავაწვევი კლავიატურაზე S და Shift-ს. აი ეს ასაკწერია. ესე იგი მინდა S Shift-ი და ავირჩევ ახლა აქ აი ამას. Cursor to selected. ან დავაწვევი პირდაპირ ორიან ღილაკს. როგორც აი აქ წერია, ორიანი. ან როგორც თქვენ გინდათ. თუ გინდათ პირდაპირ Shift S-ი და ამას აირჩევთ, ან როგორც აქ ხედავთ, ღილაკი არის ორიანი, დავაწვევით ორიანს. და ეხლა ისევ გამოვდივარ ობიექტ mode-ში შევდივარ და ეხლა ვაწვევი მაუსის მარჯვენა ღილაკს და set origin. როგორც გითხარით, origin არის აი ამის სახელი, ცენტრი ესე ვთქვათ. set origin to 3D cursor. ანუ გადავიდეს origin-ი ცენტრი 3D კურსორზე. და აი ნამდვილად გადავიდა ეს ცენტრი აი ამ კურსორზე. ეხლა როგორც ხედავთ, შემიძლია ეს გავწიო, მაგრამ როგორც ხედავთ, აი ეს კურსორი თავიდან რო აქ მქონდა, გადავიდა აი აქ. ამის გამოწვევა შეიძლება შემდეგნაირად დავაწვევით Shift-ს და ეს ღილაკს და ავირჩევთ აი ამას, რომ კურსორი დაბრუნდეს ამ სამყაროს, ესე ვთქვათ, ცენტრზე. და გაიცენტრა. ეხლა ეს ობიექტი რო ავირჩიო და დავსვამინდა ვთქვათ აი აქ, შემდეგნაირად მოვიქცევი. დავაწვევი Shift S და selection to cursor, აი ამას ავირჩევი. და გადავიდა ზუსტად და გასწორდა ესე ვთქვათ იატაკზე, ფლორზე. ანუ აქ როცა Shift-ს და S ვაჭრს, უმჭირდება სამი ღილაკი, აი ეს და აი ეს. 1, 2 და ეს 8-იანი. ეხლა კიდე რა ვშვები ვთქვათ, თუ მინდა რომ ეს ობიექტი დავსვა აი ამის თავზე. ჯერ შევალ edit mode-ში. გადავიყვან ამ წერტილებზე. როგორც გითხარით, წეხან გავაკეთეთ ესეთი რამე, რომ აქ ავირჩიეთ ეს, დავაწექით Shift S და ავირჩიეთ აი ეს. ასევენად ეხლა ვაწვევით აი აქ ვირჩევთ ჯერ აი ამას და ეხლა ვაწვევით იგივენაირად Shift S და ვირჩევთ აი ამ მეორე რაღაცას. Cursor to select. ანუ კურსორი გადავიდეს მონიშნულზე. ამ შემთხვევაში მონიშნული ეს წერტილი იყო და გადავიდა აი ამ წერტილზე ზუსტად. გამოვალ ახლა ისე edit mode-ში და შემიძლია ეს ობიექტი პირდაპირ ამაზე დავაწყაპო. დავაჭირო მაუსის მარჯვენა ღილაკს, set origin to 3D cursor. მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება. როდესაც ამას დავაწვევი, body-ში ეს კი არა,
უნდა ამერჩია ეს shift S დავაწვევი და selection to cursor, ანუ ეს ობიექტი გადავა პირდაპირ აი ამ კურსორზე. მაგრამ ნახეთ რა ხდება. დადგა ესეთნაირად. და მე მინდოდა ყოფილიყო აი ესე რა. ეს ის გამოხდება, რომ კურსორი აი აქ არის და ობიექტის ცენტრი არის შუაში. ანუ მოხდა ეს, რაც უნდა მოხდეს წესით და რიგით, გადავიდა ობიექტი ზუსტად აი აქ. იმიტომ რომ ცენტრი იყო შუაში. ეხლა მინდა იგივენაირად რაც ამაზე ვიჩალჩე, ამის ცენტრი შევცვალო. აი ამას ავირჩევ, შევალ edit mode-ში. აქ ამას ავირჩევ სიტყვაზე, თუ ეს მინდა. და დავაწვევი shift S და cursor to selected. აი ამას ავირჩევ მეორეს. დაბრუნდები edit mode-ში. დავაწვევი მაუსის მარჯვენა ღილაკს, set origin და დავიყვან ამ ცენტრს ან origins სამინდა კურსორზე. და ეხლა უკვე გასწორდა. მაგრამ აქაც გამომერთო ჩემი კურსორი, როგორც ხედავთ. აქ ისევ შევალ, ამას დავაწვევი, გავირჩევ shift S დავაწვევი, ავირჩევ cursor to selected. დაბრუნდები. ეხლა უკვე შემიძლია ეს ობიექტი პირდაპირ დავსვა აი აქ, როგორც ხედავთ, ეს არის ცენტრი, ანუ ძირში, origin-ი, კურსორი მაქვს ზემოთ და ეხლა როცა ამ ობიექტს ავირჩევ, დავაწვევი shift S და ავირჩევ selection to cursor. ანუ გადავა მონიშნული გადავა ჩვეულებრივად კურსორზე. ესეთ რამე მივიღეთ. ეხლა აქ რო ავირჩევ თქვათ როტაცია იმუზრაობს აი შემდეგნაირად. რადგან ცენტრი არის უკვე აი ეს. ესე გიჟულად მოძრაობს, ოხრა გიჟია. და თქვა თუ მინდა გავაკეთო დასკეილებაც ესე ჩავწევ ქვემოთ, კუდამას გავწევ. და აქაც უკვე რო გადავიყვანო rotation-ზე, მაქვს აიწონა, დაიწონა. ან გადაიწონა, ან ჩაიწონა. ეს რაღაცები. ანალოგიური აქაც თუ ოდნავ ამას ჩავწევ. გაწორდა. ეგ არის და ეგ.